მოგესალმებით პატრიციამ მაყურებლებო. დღეს ჩვენ გვყავს საოცრად საინტერესო სტუმარი. ეს არის ადამიანი, რომელმაც გააკეთა გადატრიალება მეცნიერებაში და არაერთ მეცნიერებაში. Კერძოდ, მან აღმოაჩინა ახალი მიდგომა, შექმნა უფრო სწორად, რომელმაც მისცა საშუალება კაცობრიობას, რომ წაეკითხა ძველი ტექსტები. კრეტაზე გათხრების დროს იყო ქალაქ ფესტოში, იყო აღმოჩენილი დისკი, რომელზეც იყო რაღაც გაურკვეველი წარწერა. მის გაშიფრვას ცდილობდნენ მეცნიერები სხვადასხვა ქვეყნიდან, ვერაფრით ვერ ხვდებოდნენ რაენა არის ეს. Და უცებ გამოჩნდა ქართველი გენიოსი, ვიტყოდი, მათემატიკოსი, რომელმაც აი რაღაც მათემატიკური მოდელირები და თავისებური ორიგინალური მიდგომით, და მე ვფიქრობ, რომ აქ ცისხელი ცერია ალბათ, გააკეთა აღმოჩენა და შეძლო წაკითხვა. ანუ გასაღები იპოვა აი ამ დისკოზე გაკეთებული წარწერისა. ამას საშუალება მისცა შემდგომში მეცნიერებს, რომ წაეკითხათ უკვე არაერთი ტექსტი და გაეშიფრათ ძალიან საინტერესო კაცობრიობის ისტორიაში შეეტანათ, ესე ვთქვათ, სიახლეები და გაეგოთ ის, რაც მანამდე იყო დაფარული. ცოტა ის ლაპარაკობ რთულად, მაგრამ მე თვითონაც არავარ ამ თემაში გარკვეული, არავარ ამის პროფესიონალი, ძალიან რთული თემაა. ამიტომ მე მაქსიმალურად მივცემ ჩვენ რესპონდენტს საშუალებას, რომ თვითონ მოგვიყვეს და რაც ცოტა გაუგებარი იქნება, იქ ალბათ ჩავჭრი მას კითხვებით, იმიტომ რომ მე თვითონაც დიდი ხანი ვეზერდი ამ ადამიანს და დიდი მადლობა მინდა უთხრა იმ ადამიანებს, ვინც დამაკავშირა მასთან. თქვენ გახსოვთ ყველას, რომ რამდენიმე წლის წინ, 10 წლის წინ ალბათ, არა მე მგონია 15-20 წლის წინ დაახლოებით. უკვე ამდენი გავიდა, ხო? აი 15-20 წლის წინ გაკეთდა ეს აღმოჩენა, იყო მაშინ ძალიან დიდი ბუმი საქართველოში, მთელ მსოფლიოში წერდნენ პრესაში, იყო გადაცემები. შემდეგ რაღაც ეს თემა გადავიდა სხვა სამეცნიერო რაკურსებში და ფართო მოსახლეობის მიერ იქნა რაღაცა დავიწყებული, ესე ვთქვათ. მე სულ მინდოდა დაკავშირება ამ ადამიანთან, სულ მაინტერესებდა რა მოყვა ამას, რა იყო, როგორ აღმოჩნდა და დღეს მომეცა ამის საშუალება, მაქვს ბედნიერება, მომიწვიო სტუდიაში, გამეცნო ეს არაჩვეულებრივი პიროვნება და მინდა თქვენ წარმოგიდგინოთ. ეს არის ბატონი გია კვაშილავა, რომელიც გახლავთ აკადემია ფაზისის პრეზიდენტი, ენათ მეცნიერი დღესდღეობით, უნივერსიტეტის პროფესორი და კიდევ ბევრი რეგალიები აქვს, ბევრი საერთაშორისო ორგანიზაციის წევრი, ბევრი საერთაშორისო აკადემიის წევრი, რამდენიცაც ვიცი, და დღეს ის არის ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო გია, დიდი მადლობა რომ მოგზანდით და ეკითხოთ, მოგვიყვეთ იმაზე, როგორ აღმოაჩინეთ, რა მოყვა ამას და რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს იმისათვის, რომ გადაეხედა კაცობრიობის ფას თავისი საერთოდ ისტორიისათვის და კერძოდ ძალიან საინტერესოა, რომ აი ამ აღმოჩენებით, ამ ტექსტების წაკითხვის მეშვეობით მტკიცდება ის, რომ რასაც მე სულ ვაწვევი, რაც მაგრები ვართ, ქართველები ვართ და არა ვართ ესეთი უბრალოერი, უფრო დაძბეჯითებით შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, თუ ვინ ვართ, საიდან მომდივართ, ვინ იყო ჩვენი წინაპრები, რას ნიშნავს პროტო ქართველები და ასე შემდეგ. და უფრო მეტად ვიამაღოთ ჩვენი გენეტიკური კოდით და არავის არ მიცეთ იმის უფლება, რომ ცოტა ზევიდან გვიყურონ. თქვათ ბატონო გია. უპირველესად მინდა ქალბატონ თინათინ გითხრათ მადლობა მოწვევისთვის. თქვენ შემოქმედებას მე თვალს ვადევნებ და ძალიან დიდი პატივიცემით ვარ, საერთოდ სიახლის და ახალის კეთების საშუალება რომ გაქვთ, ეს დიდი ბედნიერება და უფალმა ეს ბედნიერება თქვენ მოგანიჭართ და გისურვებთ დამხრივ წარმატებას. დიდი მადლობა. პირველ რიგში მინდოდა ჩვენ გვესაუბრა იმისთვის, რომ რა მისია აქვს ქართველებს, რა სტანდარტით ვარ ჩვენ აღწყობილები, ჩვენ არ გვაქვს ის უპირატესობა და უშუალოდ ბიზნესგან უკეთესად გამოვიყურებით, მაგრამ გვაქვს როლი შეტანილი მსოფლიო ისტორიაში, ის როლი, რომელიც ჩვენ დაგვავიწყდა. ერთმა ევროპელმა მეცნიერმაც მითხრა, რომ თქვენ გაქვთ ისტორიული სკლეროზიო, იმიტომ რომ ჩვენ დაგვავიწყდა ჩვენი წარსულის მნიშვნელოვანი მიღწევები, იმიტომ
tu ce-n țarsuli vițit cargat, ați cumos da mumovali ca să ghebia, la ibnici si tu ebie Ilia Gheorgheadzem, mele ca motarna, am ce-n vițit rani vigavi țarsuși, așa mumoval cargatat șecnit. Ce-n eflat scolo tizet sivceși, geopolitikul sivceși, s-a dat ce-n cucirdeva zailin didi codna, didi camot stile bisa, dar camot stile ba moi boeba, ce-n țarsuli masalevis cargvebit. Zogadat, mie minde erti prazabtkva Rustavelidan. Vin aris amosavleti, dasavleti zarta mareblat. Anu kartvelia es, amosavleti zada Europis kansuaevuli filosofiuri shekhedulebevis shemregebeli da gama ertianebeli. Da es mentaliteti cuen guaks. Am funkcidan tu cuen amovardit, mashin cuen arvart imis matarebeli rats mishmelovania. Tu am imartulebit kavagzelet, mushaobas da rogoz tkvit rom gvekneba tsarsulis is monatsemebi, siamaqlit arvalob amas. Umro da viamagot. Gaviazrot da gaviazrot da viamagot. Via imistvis rom shemdegi mokmedeba ra gavaketot. Pirvel rikshi chemi kulebebit, rogoz tken bzanet galbatonotinatin, es iqo protokartveluri mosakhlobis adreul periodis, sanam Evropis kontinentze, indo-europuli tomebi dasakhltebodan. Da akhlobit es iqo tsveltse taghritsvist, dgeidan tu gadavtulit, iknebodan 8000 tslis tsin. 8000 tslis tsin Kavkasidan daiqo ragatsa raodenobis adamianebis, da akhlobit es ikneba 500000-is, da akhlobit gadaadgileba iset mitsebze, sadats ariqo cer civilizație mtlienat chesuri. Civilizația scamovlineba ra aris. Pirveli aris mitsatmokvendeba. Ai mitsatmokvendebashi kansakutrebi chans khorblisa da vazis kultura. Amorma kulturam ganapiroba chveni roli sofli istoriashi is rats dges katsobriobas. Magartat rom tvat Mercedes Benzi shekna germanuli movlena, magra aramnaklebia და ხმინისა და ხორბლის კულტურის ისეი საზოგადოებისთვის მისაცემად, იმიტომ ეს დაკავშირებულია ცივილიზაციასთან, სახელმწიფოს შექმნასთან და რა თქმა უნდა ეს ურთიერთობები ძველსა და ახალშორის აუცილებელია დამწერლობით. ანუ კომუნიკაცია იწყება დამწერლობით. ეს საკომუნიკაციო ინსტრუმენტია და ეს ურთიერთობა ვერ იქნებოდა დამწერლობის გარეშე. Там дум ჩვენ მივადეკი თამას ამ დასაწყისში. პირველ რიგში რა შეიძლება და ყოფილიყო ეკონომიკური ურთიერთობები და მათემატიკური ანგარიშები. ეს არის ძირითადად ხორბლის მარცვლეულის ამ მასთან დაკავშირებული სხვა მარცვლეულის ანგარიშები. ფაქტობრივად დღესაც მარცვლეული ხორბალი არის ოქრო გაცვლის ფორმა, როცა დღეს სხვადასხვა ვალუტაა, მაგრამ მაშინაც და დღესაც იგივეა. Tu ახსენეთ ფესტოსის დისკო. კრეტას ერქვა ძველი აღთქმის მეფეთა ციკში ქერეთი, ქართი. საერთოდ ძველი ბერძნული წყაროები წერენ, რომ კრეტა ადრე არაბერძნული დასახლება იყო და ასევე სანამ ბერძნული ტომები, ნუ ერთ-ერთი ინდოევროპული ტომია ბერძნები, კონტინენტურ საბერძნეთში ძველი წეთახლით 3500-ში გამოჩნდნენ, ანუ დღეიდან 5500-ში და კრეტაზე გამოჩნდნენ დაახლოებით 3400 წლის წინ. აი იმ დროინდელ ცივილიზაციაზე ვსაუბრობ ჩვენ. ეს არის კრეტის ცივილიზაცია, რომელმაც მიაღწია უდიდეს განვითარებას. ძველი მსოფლიოს განვითარების მხრივ იყო ეგვიპტე, შუამდინარეთი, შუმერი, ინდუს ხეობაში ხარბას კულტურა. ეს იყო ძირითადი რაც მთელი მსოფლიო ცივილიზაცია ამ კულტურულ ეკონომიკურ მიღწევებს ეყრდნობა, რომელიც მერე აითვისა საბერძნეთმა, ელინურმა ცივილიზაციამ და შემდეგში უკვე ევროპა, იტალიამ, ანუ ლათინელებმა, რომმა და შემდეგ მთელმა ევროპა. ჩვენი როლი აქ ქართველების ძალიან მკვეთრად ჩანს ამ წარწერებში. მაგალითად რა ავიღოთ ახლა ჩვენ ძველი შუმერული დუსმული დამწერლობაში ჩვენ გვაქვს რამდენიმე სიტყვა,
მოესალმე შეიძლება ვთქვათ რომ 100 სიტყვა რომელიც 5300 წლის წინ მოცემულ ტექსტებშია მაგათად ახლა დავასახელებ ხანა ყურძენი და ხორბალი რომელიც გვაქვს იმ სიტყვით იმ ფორმით დაახლოებით დღესაც რასაც ჩვენ ვიყენებთ მაგრამ ლინგვისტური ცვლილება კაცობრიობა როცა ვითარდება ენაც ვითარდება და ლინგვისტური ცვლილებაც ეტყობა სიტყვას მაგრამ რადგან ჩვენ ლინგვისტური კანონზომიერებები გვეცოდინება ამ სიტყვის მნიშვნელობის დადგენა არ არის პრობლემა ბევრი სხვა სამუშაოს წარმოების შედეგად მაგრამ მე როგორც ხვდები ესე იგი ზუსტად აი ამ დისკის წარწერის გაშიფრა მოგცა საშუალება რომ წაგვეკითხა ეს სხვა ტექსტი პირველ რიგში როგორც მათემატიკოსმა მე მუშაობდი მათემატიკურ ძველ წარწერებზე მათემატიკურ მასალაზე და ქრისტოსის დისკო და აკლასის ხაზოვანი წარწერები რომ მთლიანად შეადგენს დაახლოებით 2000 წარწერას ქრისტოსის დისკო ერთი დოკუმენტია მაგრამ მასთან დაკავშირებით კიდევ სამი მსგავსი წერტილი ნიშნები აქვს მოცემული მაგრამ მთლიანად კრეტაზე 2000-მდე წარწერა არის სამი ტიპის ეს იეროგლიფური ხაზოვანი და ცოტა გამარტივებული ტიპის დამწერლობა ამ წარწერებში არის ჩვენი ისტორია შენახული ჩვენ ამ წარწერების წაკითხვის მეთოდი როცა შევმუშავეთ და აკლასის ხაზოვანი წარწერების წაკითხვაც პრობლემატიკური იყო მაგრამ ამ მეთოდის შემუშავების შედეგად ჩვენ გვაქვს უკვე საშუალება ტექსტები დავინახოთ და შინაარსზე აღვიქვათ ამ ტექსტებში ძირთადად მოცემულია უფესტოს დისკო არის დედაღვთაებისადმი მიძღვნილი საგალობელი ანუ საведრებელი დედაღვთაება ნანას თხოვს რომ გადაგვარჩინე აი ეს ლოცვა არის მოცემული აკლასის ხაზოვან წარწერებში ეს არის სამეურნეო ადმინისტრაციული ტიპის წარწერები სადაც მოცემულია ყოფითი ცხოვრება და ამ ყოფი ცხოვრებაში დია მაგრამ ამ ყოფი ცხოვრებაში მოცემულია 500 ადამიანის კერძო პირის სახელი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ეს სახელები დღემდე არის ჩვენთან საქართველოს შემონახული აქ არის მოცემული ეთნონიმები ანუ ერის სახელი ანუ პატარა ხალხის სახელები დასახელებულია იქ რომელიც დღეს ჩვენ ვატარებთ ამ სახელებს ანუ რა ჩვენ ქვია სახელები ახლა მაგალითად ერთ-ერთი არის მეგრული ტოპონიმიკა ანუ მეგრელების ადრეული სახელი მაკრონი მაკრისი არის ანუ მაკარიტე არის დასახელებული იქ არის კიდევ სხვა ტოპონიმი მაგალითად ლასითი რომელიც ჩვენ ფიქრობთ რომ ალბათ ლაზეთთან არის კავშირში კიდევ არის დავასახელეთ ქართი ანუ კრეტა ეს ძალიან მნიშვნელოვანი სახელი ამის გარდა გვაქვს ჩვენ სხვა ფაქტობრივი მასალა შეკრების და გამოკლების ოპერაცია რომელიც ქართულად ანუ თანამედროვე ქართულად აღიარეს მაგრამ ძველი ფორმით გვაქვს და ეს გვაძლევს იმის საშუალებას რომ თავიდან რაც მე გითხარი თქვენ რომ გავიაზროთ ეს წარსული რომ ჩვენი როლი ისტორიულ ამ ტეხილებში რაც ახლა დღევანდელი თანამედროვე პერიოდში ხდება ჩვენი გემი შევიდა ანუ საქართველოს გემი ასე რომ ვთქვათ გემი არის ეს შევიდა დიდ ოკეანეში სადაც ჩვენ არ ვართ ჯერ მზად როგორ ვიმოძრავოთ აი ამისთვის ჩვენ გვჭირდება ეს ინფორმაცია რომ გამიაზროთ რა სხვები გავაკეთოთ რა ჭირდება საქართველოს ახლანდელ დროში რა დაჭირდება მომავალში აი ამისთვის არის ჩვენი კვლევები მიმართული ქართული სახელმწიფო ბევრმა სამწუხაროდ სახელმწიფო ფირმა არ იცის რომ 3000 წლისა ოფიციალური დოკუმენტის მიხედვით ანუ საქართველოს ქართული სახელმწიფო ქართული ხო და ჩვენი კვლევების თანახმად უფრო 1000 წლით დაძველდა ქართული სახელმწიფო ევროპა ანუ ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს 4000-სლოვანი უწყვეტი სახელმწიფოებრივი განვითარება თუმცა უწყვეტში რაც გულისხმობ ერთად გზერდებოდა ერთად გზერდზე დაუშვათ რაღაცა კუთხეში ხდებოდა ხო ის შეიძლება ტერმა მოსკოს მაგრამ მეორე ადგილას გრძელდებოდა და ანუ უწყვეტობა შემას გულისხმობ რომ სხვაგან აღმოცენდებოდა ეს კულტურა და ვითარდებოდა ერთადერთი ერი თუ ამას ვერ გაიგებს ქართველებს კარგად უნდა გავიგოთ რომ რომელსაც აქვს ძველი ისტორიული მასალა რა თქმა უნდა ჩვენ ვამბობთ ბერძნებს ლათინელებს ებრაელებს მაგრამ მათი ისტორია ამდენად ღრმად ვერ შედის ბოლომდე მაგალითად
ebreilebis istoria sheileba 3000 წელს მიაღწიოს, მაგრამ ჩვენ რადგანაც თქვით, რომ ადრეულ პერიოდში 5300 წელს წინ დაწერილ დოკუმენტებში ეს ხდება, ეს სიტყვები ჩვენ ადრეულ პერიოდში სასოფლო სამეურნეო ეკონომიკურ ურთიერთობებისთვის მნიშვნელოვან საქმეებს აკეთებდა ჩვენი წინაპრები, ამიტომ ჩვენი როლი ჩანს ამ იმებში. Ანუ ეს მეტყველებს იმაზე, რომ მაშინ უკვე სახელმწიფო იყო, ხო? რა არის სახელმწიფო ძველი გაგებით? თანამედროვე გაგებით სახელმწიფო სხვა არის. თუმცა არისტოტელეს და პლატონს სახელმწიფო რა აქვს? ძირითადად არის მართველი სისტემა, ელიტა, შემდეგ მას აქვს ეკონომიკური ურთიერთობები და აქვს დამწერლობა. და ეს ნიშნები ყველა არის. Კიდევ შეიძლება სხვა ნიშანიც გამოიკვეთოს ეკონომიკურ ურთიერთობაში, ზოგჯერ გულისხმობენ, რომ თუ არის ფული, ფული და მოჭრილი და ფულის მოჭრა ძალიან გვიან მოხდა ეს ძველწად აღრიცხვის 620 წელია დაახლოებით, რომელიც ლიდიაში მოიწრა, მაგრამ ამ ფულის მოჭრამდე ჩვენ გვაქვს პროტოფულადი ნიშნები. ეგ რას ნიშნავს? ანუ წინარე პერიოდის საკომუნიკაციო ადამიანები ხორბას ხო იყენებდნენ და უშუალოდ გაცვლისთვის, ან შეიძლება ხარი იყო გაცვლის, ან ცხვარი გაჩნიათ, ყველანაირი გაცვლის საშუალება იყო, მაგრამ ძირითადად იყო რაღაცა თიხის ფიგურები, რომლებზეც შეიძლება, ნუ ყველგან არ მუშაობდა ეს მეთოდი, მაგრამ გააჩნდა ადგილის მიხედვით, ვამბობ, ზოგჯერ ხარი იყო, ხარს ახლა მთლიანად პატარა იმაში ხარს ხო ვერ გადაცვლიდნენ, მაგრამ მაშინ საჭირო იყო ან ცხვარიდან კიდევ სხვა რაღაცა. ხო და ამ გაცვლის დროს გამოიყენეს თიხის ფიგურები. ეს მოხდა ძველი წელთაღრიცხვით 8000 წლის წინ. ეს მასალა ჩვენ შევისავლეთ ადგილობრივ მუზეუმის ექსპონატებში. ეს ექსპონატები გამოფენილია და ფონდი შენახულია ძირითადად ლუვრში. ლუვრში? დიახი, პარიზში, ბრიტანეთის მუზეუმში. და ევროპისა და ამერიკის სხვა მუზეუმებში, ნორვეგიაში და კერძო კოლექციებში. ჩვენ ამის გარდა მუშაობდით ძველ ჩინურ მასალებზეც, ჩინური კულტურის დასაწყისი ძველწად აღრიცხვის 2005-ში, ასევე აფრიკის სხვადასხვა კონტინენტზე. და აქედან დასკვნა ჩანს, რომ ადამიანმა ძველი პერიოდში 8000-ში დაიწყო ანგარიში ძველწად აღრიცხვით. და ეს მასალა არქეოლოგიური, რომელიც ძირითადად არის შემონახული შუამდინარეთიდან, ანუ ერაყიდან იქნა წაღებული, ანუ შუმერული ცივილიზაციიდან არის ეს, და მისი სივრცის განაპირა სივრცეში, ნუ ეს შეიძლება სირია, ირანი, თურქეთის სივრცეში ნაპოვნი, დაახლოებით 8000 ცალი არქეოლოგიური მასალა ნაპოვნი. რა არის ეს თიხის ფიგურები? თიხის ფიგურები ამ სიდიდის, ერთი კოლოფის, ნასანთრის კოლოფის სიდიდის, რომელიც აღსანიშნის სიმბოლოებითა წარმოადგენს ცხვარი, ხარი, ან რაღაცა სხვა ცოცხალი არსება და რამდენი ცხარდა ამას თიხის ყულაბაში ყრიდა. ამ ფაქტობრივად დღეს აი ბავშვი რომ აკეთებს მონეტებს რომ ყრის იმაში ყულაბაში და ინახავს და აი ესეთი სიტუაცია, ეს თიხის ყულაბები ნაპოვნია და შიგნით მოცემული ნივთები და ეს პატარა ფიგურები შენახულია ლუვრის მუზეუმში, ზოგი გატეხილია. ზოგჯერ მეცნიერები ამბობენ, რატომ გაეთყდაო? ანუ ხელშეკრულების დადების დროს, ასე შეიძლება მარტივად რომ თქვათ, ერთი პიროვნება დაუშვათ გაცვლის რამდენიმე ხარს, ხო მეორეზე რაღაცას ღებულობს, ამისთვის აკეთებენ ყულაბაში ხრიანი რაოდენობას ხარისას და მერე ეს ყულაბა თიხისა არ არის გამომწვარი, უფრო რბილი და ნოტიო, შეიკრება და ბურთის სახით ჩდება. და ეს დარჩა არქეოლოგიურად და მერე როცა კომუნიკაცია ქონდა თან რაღაცა და რაღაცა დაირღვა ან რაღაცა საჭიროება იყო, გატეხავდნენ და იმ ფიგურებს ამოიღებდნენ. ანუ გატეხილ ფორმაში ფაქტიურად ყიდულობდა იმითი რაღაცა. ეს საოცარია ეს. შეფივით იყო ესე. საოცარი რაღაცები ეს როგორც ორიგინალებს მოუყურებ. ადამიანმა დაიწყო ამ მეთოდიდან დამწერლობა. აი ამ მეთოდით მე ადამიანმა იფიქრა, რომ თიხის ფიგურების შიგ ჩახრა იწვევდა პრობლემას, იმიტომ რომ ავიწყდებოდა შიგ რამდენი ხოლმე. მე გარეთ დაიწყო იმდენი ფიგურის აღნიშნა, რამდენი შიგნით ქონდა ჩააგდებდა და აი ეს მე გადავიდა დამწერლობაში. ამ ჯერ იყო არქეოლოგიურად, ჯერ იყო თიხის ფიგურების ბეჭდა, მე ნაბეჭდი ფიგურებზე დაკვირვებიდან ადამიანმა სტილოსის, ანუ ჯოხის კალამი უწოდოთ, ამით დაიწყო იმ ფიგურის გამოხატვა, წერა. აი ახლა მივადგეთ იმ სიტყვას,
როგორ ჟღერს შუმერულად წერა. Დღეს ქართულში გვაქვს წერ-წირ და იქ წერია წა. Ანუ დამწერლობის უმთავრესი სიტყვა არის წერა, როგორ უნდა ჟღერდეს და წარწერია შუმერულ ტექსში დამწერ. მათ ჰქონდათ ძველ წეთაღრიცხვის 2700 წლის ან 5700 წლის სკოლები. გადამწერი სკოლები, ედუბა ერქვა სკოლას. ერქვა? ედუბა. უმია ერქვა მასწავლებელს. და თანაშემწები ყავდა. ისინი წერდნენ მათემატიკას. მათემატიკაში კერძოდ ალგებრა, გეომეტრია, ტრიგონომეტრია, ანუ მიწის დამუშავებისთვის მიწის ფიგურების დაშლა ჭირდებოდა. მედიცინური, სამედიცინო ტექსტებიც გვაქვს. ახლა მე არა ვარ სამედიცინო დარგის სპეციალისტი, ამ ტექსტებს ვერ გავარჩევ, მაგრამ არის ეს ტექსტები შემონახული და გვაქვს ეს მასალები, ფოტო მასალები, რომელიც კვლევა შეუძლია ადამიანს. Ну, მე წაკითხვა შემიძლია. ისინი ერთად გავარჩევ ფოტოების ამ რეალობაში. არის საერთოდ ახლა და გამახსენდა, რადგანაც ხომ ბრძანით. ყველაზე ძველი ნაწარმოები სოფლიოში რომ შემოინახა ლიტერატურ ნაწარმოებს ეს არის გილგამეშიანი. გილგამეში იყო სიმღერა გილგამეში. დიახ, სიმღერა გილგამეში. გილგამეში იყო ურუქის პირველი მეფე 5000 წლის დაახლოებით, მაგრამ მის შესახებ ეს ლექსები და ისინი გვიან ჩაიწერეს. და ჩაწერილია არა შუმერულ ენაზე, არამედ აქადურ სემიტურ ენაზე. დაახლოებით ეს არის ქრისტეშობამდე 2000 წელი, ანუ 4000 წლის წინ. ამ თიხის ფირფიტებზე. აი გილგამეში არ არის წარღვნასწორი. დიახ, დიახ, თანაბრად რომ მივა იქ მინდა გითხრათ, რომ მან თავისი მეგობრის გადასარჩენად, ემკიტოს გადასარჩენად უკვდავების ყვავილი იპოვა. ვირი ყვავილი უმსგან წამალი უნდა დაამზადოს და გააცოცხლოს. ეს მითში ძალიან რაღაც მნიშვნელოვანია, მე რადგან მედიცინა არ ვიცი. დიახ, ანუ საჭირო ეს არის საერთოდ მეცნიერება არის ინტერდისციპლინური კვლევა და მე გილგამეში ყველაზე უფრო რომ მომეთმა დამაინტერესა, როცა წავიკითხე, ერთი იყო წარღვნა, იმიტომ რომ ზუსტად ის არის რას ნოეს შემთხვევა, მე და მეორე იყო ეს ყვავილის აღმოჩენა და სულ იმის მერე უმეზე დიდი კარნახებს რა არის ეს უკანასკნელი თანაბიშტი, ანუ ნოე უთანაბიშტი არის, თვითონ იმაში ასე ქვია ნოეს, არაძლევს ამ უკვდავების ყვავილის ადგილმდებარეობის იმას გილგამეში, ენკიდუს გადასარჩენად, მაგრამ მისი ცოლი ეუბნება, რომ აი ამ ადგილზე ხმარობ, ეს ხარობს დინარის ქვეშ, წყლის ქვეშ და ამოიღებს და ერთ მომენტში დადებს ქვაზე და ამ დროს თვითონ ჩაეშვება წყაროში, დინარეში და საბანაო, ანუ განწმენდისთვის, მაგრამ ეს ყვავილი დარჩა ქვაზე და მოვიდა გველი და წაიყო. Ну, ეს ასახსნელია. ეს სიმბოლური რა გველმა წაიყო. ხო, აი, მე ამაში ვერ შევედი, იმიტომ რომ რაღაც ფორმით არ ვიცი ეს მასალა, მაგრამ ცირთად ის ესე იგი, მე შემდეგ ხდება კაცო, ამ როლში ესე გილგამეშმა პირველად შეისავლა როგორ უნდა მოაწყოს ქალაქი. ანუ урбанизация დაიწყო. ამ ეს ქალაქი პატარა კი არ იყო. ჩვენ უკვე დაგიანგარიშეთ მათემატიკური მოდელის თვალსაზრისით, ცხოვრობდა 80000-დან 100000-მდე. თავისი სისტემით, აი ეს კაპანილობის სისტემა, წყლის მილები, ну საოცარი ეს. ურუქი არის პირველი ქალაქი დედამიწაზე, პირველი ქალაქი, რომელიც ცივილიზაციამ დაარსა. 5000 წელს შეიძლება ცოტა მეტიც იყოს 5300-ით, სადაც დაიწყო დამწერლობა. სხვადასხვის მე ხა გამახსენდა გონიოს ციხე რესტავრაცია რო გააკეთეს, მაშინ მე პატიჟებული ვიყავი დახსნაზე და იქ იყო საუბარი იმაზე, რომ კერამიკული კანალიზაცია არის ზუსტად გაკეთებული და რომ ეს აქ იმ პერიოდებშია. რომ 4000-ში 4000-ში უკვე აღარ არის პრობლემა, იმიტომ რომ კაცობრიობამ უკვე თიხის გამოწვა ცოტა ადრე დაიწყო. კერამიკის ეპოქა დაახლოებით 6000 შეიძლება იყოს, დაჩნია რა ადგილას არის ეს კერამიკა, როგორ დაიწყო. არ დაგვაუწყდეს რომ ბიბლიაში ადამიანის შექმნა, ეს შექმნის ეს პირველი თავი ხდება შუმერულ ტექსტებში ისევე. ისეთია. მე როცა ამ ორიგინალ ტექსტებს ვათვალიერებ, როგორ იქნება სამყარო, საოცარია რომ ტექსტებს ადარებ. ქართველ კითხვებს
შეუძლიეს მას და ნახოს ახლა გამახსენდა. Კერამი არის ასეთი წიგნი, ავტორი იყო დიდი ცნობილი მეცნიერი შუმეროლოგი და მან დაწერა ცივილიზაცია იწყება შუმერიდან. გავეცნოთ, სადაც ყველა მასალა მედიცინაზე, სკოლაზე, უმაღლეს განათლებას აი ხლა კიდე გამახსენდა ერთი და 4000-ლანდელი ტექსტში წერია, როგორ აფრთხილებს შუბელი მოსავლეს, რომ თქვენ არ დაკარგოთ დრო ქუჩაში სეირნობისთვის, არამედ იკითხეთ და ისავლეთ ლოსმული დამწერლობა. შუბს აფრთხილებენ და მე რე საოჯახო ურთიერთობაში როგორ შემოდის მასშტაბებელი, პარტიჟობენ მასშტაბებს და მასშტაბებელი უყვება დღეს თქვენი ვაჟმა ვერ მიიღო კარგი ნიშანი. წარმოიდგინეთ, 4000-ლანდელი ტექსტში წერია. ეს გამოქვეყნებულია. რატომ გჭირდება ახლა ჩვენ ეს ყველაფერი? აი კიდევ მინდა და ღვინის კულტურასთან მეთქვა და ქართული სახელმწიფო ახლახან გამოაცხადა და მსოფლიომაც აღიარა რომ ღვინის სამშობლოა. სამწარის არის რომ 1895 წელს გამოსულია წიგნი ლონდონში და უკვე წერია საქართველო ღვინის სამშობლოა. წარმოიდგინე ჩვენ ვიწყებთ ისევე თავიდანვე კიცებას და ეს წვეთა რომ არ კონდეს ამიტომ ჭირდება ჩვენ უნდა გქონდეს სამეცნიერო ცენტრი საქართველოს დიდი ცენტრი ქართველოლოგიური კვლევისა და მასთან დაკავშირებული სხვადასხვა მიმართულებების ათ იქნება თუ არა ანთროპოლოგია, მედიცინა, ეკონომიკა, მათემატიკა თუ ისტორია და საშეშენდე დამწერლობა ჩვენ თუ არ გავაკეთეთ ეს ქართველებმა ესეთი ცენტრი სად უნდა შეიქმნას ახლა მე ბევრს დავდივარ ევროპაში და ამერიკაში, ჰარვარდში, ოქსფორდში და სხვა უნივერსიტეტებში. იქ მუშაობს და ინგლისურის ცენტრი ძლიერია, რუსული ან სლავური ენების ცენტრები ძლიერია და ქართველოლოგიური კვლევები უფრო მეტად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში არის, ხოს ამ საქართველოსი არ უნდა იყოს. განვითარებაში მე იმას არ გულისხმობ, რომ სპეციალისტები გადასარები ყავს ჩვენ ქართველებს, მაგრამ ფინანსური უზრუნველყოფა არ აქვს ამას. რომ სახელმწიფოსგან მოდიოდეს ის შეკვეთა რომ ჩვენ ახლა პირისპირ რომ დავდგებით და უშუალოდ უცხოელთან ამ სახელმწიფო ურთიერთობის დროს ახლა კი არ დავიწყოთ შემუშავება რაღაცა და გამოსასვლელი სიტყვათ რაღაცა ვთქვათ ჩვენ უნდა ამას არის უკვე ის მაინც გამოვიყენოთ გამოვიყენოთ დავჯდეთ აუცილებელი კი არა წარმოგიდგენ რომ ყველაფერი 1000%-იანზეა ლაპარაკი იდეებია საჭირო და ვიმუშაოთ ამ მართულებით და თუ კარბატონტინათი სამედიცინოს მიმართულებით რომ მე არ მაქვს ეს განათლება მიღებული, იმიტომ რომ მე ძირითადად ვიმუშავე მათემატიკაში, ეკონომიკაში, ენათმეცნიერებაში და ეთნოგრაფიაში და ისტორიაში და უკვე აღარ მეკონტრო იმისთვის რომ მედიცინაში, მაგრამ მაინც ვეცადე ერთ დეტალს მედიცინის განათლება რადგანაც არ მაქვს, მაინც სინათლე შემეტანა. ეს არის კავკასიურ ტერმინთან დაკავშირებით კავკასიურ მოდგმა. Caucasian по ინგლისურად დღეს არის თეთრი ადამიანი. ტერმინი ასეა. თქვენ როცა მიგზავრებით და უშოთ ევროპაში ან ამერიკაში, განსაკუთრებით ამერიკის ქვეყნებში, საბუთებს ავსებთ და იქ წერთ ეს კავკასიური წერია და იქ უნდა ჩანიშნოთ. ამერიკაში ეს. მაგალითად ჩვენ ქართველებისთვის მინდოდა ერთ-ერთი დოკუმენტი მომეძებნა და ამერიკის პრეზიდენტი ფერადკანიანი რომელიც არის იყო ბარაკ ობამა მის ოფისს გაუგზავნე მე წერილი რა საბუთი აქვს ამერიკის პრეზიდენტს როგორი აქვს თავისი გენეოლოგიის თვალსაზრისით რომელ ჯგუფში ითვლება დედა აქვს თეთკანიანი და მაინტერესებს რა წერია ხო და რომ გამოგზავნეს დედა წერია კავკასიური კოკეიჟენ ანუ ეს თეთრფერი საი იმისთვის რომ დასადასტურებლად მომეთ საიდან წამოვიდა ეს ცნება? ოდნავს ნახევრად ქართველი. არა, ქართველი არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქართველობას უკავშირდება ეს. მედიცინის კვლევები არ ვიცი რამდენად აქ რმად შეიჭრება, მაგრამ ანთროპოლოგები ძირთადად ფიქრობენ რომ თეთრი ადამიანის წარმოშობა მოხდა კავკასიაში. ნუ ამას აქვს საწყისი ევროპაში. 1790 წლებში დაიწყო ბლუმენბახმა ესეთი ანთროპოლოგიის მამა თითლება, კლასიკური ანთროპოლოგიის მამა არის ბლუმენბახი, რომელიც მოღვაწეობდა გეტიგენის უნივერსიტეტში.
ეს როგორ შეიძლება ვიფიქროთ, აი რა ტიპის რანგის მეცნიერია? ფიზიკაში როგორც ნიუტონი, მათემატიკაში გაუსი, აი ესეთი რანგისა მედიცინაში კლასიკურ პერიოდში, ანთროპოლოგიაში. ანთროპოლოგიაში ბლუმენბახი როგორც გაუსი და ეს სიმდიდრეა გეტინგენის უნივერსიტეტის ავტორიტეტია ყველაზე მეტად. Ფაქტობრივად უნივერსიტეტის სივრცე ძალიან დიდია და იმ უნივერსიტეტის წიაღშია ესენი დასაფლავებული, გაუსი და ბლუმენბახი. ბლუმენბახი იკვლევდა ადამიანთა მოთხოვნას და მას დისერტაცია, მედიცინის სადოქტორო დისერტაცია უფრო ადრე აქვს დაცული, მაგრამ ას სამგვერდიანი დისერტაცია იყო მაშინ ლათინურად დაწერილი. მაგრამ ის განიცდიდა ამ დაწერილ ტექსში, რომ კიდევ სულ ყოფილება აკლია ამას და მისი მეგობრები ცდილობდნენ, რომ დახმარებოდა, რომ მთელი მსოფლიოს მასშტაბით მას სხვადასხვა მოდგმის ხალხის თავის ქალები მოეძიათ. დაახლოებამდე 500-600 თავის ქალამ მოიძია მაშინ მთელ მსოფლიოში. მთელ მსოფლიოდან ჰქონდა ჩატანი. დღეს ეს კოლექცია ძალიან დიდია, თუ არ მიშლება 3000 მაინც არის. და სად არის? გეტინგენის უნივერსიტეტში. ეს არის ყველაზე დიდი სიმდიდრე ამ მიმართულებით. და დაიწყო რა, რომელიც შეიცვალა მის მოღვაწეობაში. ახალი სამყარო დაიწყო. ბლუმენბახს გაუჩნდა ამ იდეის დასრულება რაღაცა ფორმით. 1791 წელს, მე ისტორია უნდა მოყვეცოდა ადრე, რუსეთ-თურქეთის ომი მიმდინარეობს ყირიმზე დავა და აი ყირიმში რაღაცა რაოდენობის ქრისტიანები არიან ტყვეობაში თურქეთის მხარეზე და რუსეთმა ხელშეკრულება დადო თურქეთთან, რომ ქრისტიანები გადმოიყვანა მის მხარეს და დათმო თურქეთმა ყირიმი. და ეკატერინე მეორე აძერს ხელს და ამ სიაში, ისია მე მაქვს ნანახი, მაგრამ სახელი და გვარები არ წერია სამწუხაროდ. ესა ამ სიაში წერია ქართველი ქალი და კიდევ წერია ისე ჩამოთვლი უკრაინელი ან ბელორუსია ესეთი ჩამონათვალია და ერთ-ერთი ქალი ქართველი ძალიან ლამაზი აღმოჩნდა და მოიხიბლა რუსული სამხედროები და ერთ-ერთი აღმოჩნდა მათ შორის, რომ ეთნოგრაფიულად, ანუ ადამიანური წყობით დაინტერესდა სისტემურად და ჩაიყვანეს ამისთვის მოსკოვში. და ამ ქალს მოულოდნელად დაემართა ქალური ავადმყოფობა და გარდაიცვალა. და მის შესამოწმებლად მოიყვანეს გერმანელი იქცხოვრები, რუსულად მეტყველი და განათლებული კაცი, ჰილდერბრანდი, და მან თქვა, რომ ეს უნიკალური თავის ქალა, რა თვალსაზრისით ეხლა. ჰეგელი განიხილავდა თავის ქალების სისტემას, თუმცა ეგელამდე მას ადრე ჰოლანდი რენატ მეცნიერს ხატყარს ჰქონდა ეს იდეა, რომ და მე ფიქრობდნენ, რომ ანტიკური ხელოვნების ნიმუშები, ზევსი ან ჰერა და ისინი გაკეთებულია სწორედ ამ სტანდარტით, ეხლა მე რასაც გეტყვით. ანუ ადამიანის თავის ქალას აქვს თავისი პროპორცია, მაგრამ ეს პროპორცია განისაზღვრება ძირითადად ორი ხაზით. ყური ერთი წერტილია, მეორე წერტილი ეს არის და მესამე შუბლის მაქსიმუმი. აქედან მომავალი ხაზი და ზემოთ ჩამომავალი ხაზმა უნდა შექმნას დაუშვათ ასეთი კუთხე. გააჩნია ამ კუთხეებს, თუ მახვილია, ანუ 90-ზე ნაკლებია, ის სხვა სტანდარტის, ანუ სხვა წარმოშობის ხალხია, მაგრამ თუ 90-მდე არის, ეს უკვე ძალიან საინტერესო და თუ 90-ს აჩარებს, ეს კლად ხელოვნებაში ძალიან დიდია. 95 გრადუსიანი, 100 გრადუსიანი დახრის კუთხებით აქვს გაკეთებული და უშოთ ზევსის განდაგება თავის. ან მედიას გამოსახულება ხატია ამ სტანდარტში. ხელოვნებაში ეს აუცილებელია, რომ კარგად ჩანდეს, მაგრამ მედიცინაში ეს ცოტა უცნაურია. და ცოტა უიწევდა უხერხულობასაც კიდევ, რომ ამ ნიშნით შეიძლება თუ არ ადამიანს დავახარისხოთ.
და აი თავის ქალა, ქართველი ქალის, თავის ქალა, რომელიც გერმანიაში მერე მოხდა მოსკოვიდან პეტერბურგის გავლით და ბლუმენბახს ჰქონდა, რომ ჩაუტანეს ეს ექსპონანტი, რომ ნახა, სამი დღე და ღამე მას არ უძინია, წერს ამას. იმდენად ორიგინალური და საოცარი სილამაზის სახეს ხედავდა ამ თავის ქალაში და სწორედ ის დაიჭირა, რაც მე გითხარით, 90 გრადუსიან განსხვავებული ნაკვთები ან სისტემისა, სულის განლაგება ყველანაირად. მთელი მსოფლიოს მეცნიერები შეიკრებენ მის პრეზენტაციაზე და ყველა მოჯადოვებული. ფაქტობრივად ეს ჯადოს გადებს, აი ჩხალებს რომ ვთქვათ, ეს ორიგინალი რომ ნახოთ, რაღაცნაირად ხიბლავს. ორიგინალი ჩვენთან საქართველოში იცოდნენ, რომ მეორე მსოფლიო ომის დროს დაიკარგა, დაიბომბა გეტიკენის უნივერსიტეტი. ჰეგელს ადგას თვით, რომ ეს ასახული აქვს თავის გონის ფილოსოფიაში, რომ ეს ქართველი ქალის თავის ქალა, ეს არის კავკასიური რასის მთავარი ხაზი და რომიდან მომდის მთელი მსოფლიოს განვითარება, ეს ვიცით ჩვენ ხო? ჰეგელ ორიგინალს ხო უნდა ნახო. სამეცნიერო საზოგადოება პრომეთეოსის მხარდაჭერით და დაფინანსებით ჩვენ გავემგზავრეთ 2019 წელს. იქამდე ამის საშუალება არ იყო, იმიტომ ეს ექსპონანტი და კიდევ 3-4 ექსპონატი, ანუ 5 ექსპონატი არ იყო გამოყენილი. ანუ ეს იყო დახურულ ფონდში. რატო? იმიტომ მეორე მსოფლიო ომის დროს ადრეც უარყოფითი როლი თამაშა ჰიტლერის დროს ამ მიმართება. ანუ რასისტული. ხო, რასისტული და ამიტომ შეეშინდათ მეცნიერებს და ეს იყო დახურული ფონდი, მაგრამ დაიწყო ახლა უკვე სხვა მიმართულებით მოძრაობა. ანუ პოლიტიკური საჩუ. ხო, საჩუ უკვე მოეხსნა და უკვე დაიწყო. მაგრამ მაინც არაჩვენებენ. ფოტო არ არის გადაღებული, რომ თქვენ ორიგინალი ნახოთ, ფოტო ორიგინალისა, ნახოთ ინტერნეტში, ვერ ნახავთ. ნახატებს ნახავთ, რომელიც არის მაშინ ჩახატული 1792 წელს. ბლუმენბახის ამ ციგნიდან, ლათინურ ენაზე რომელიც დაწერა. ჩვენ გვაქვს ფოტო უკვე და ეს გამოაქვეყნა და რაც ინტერნეტში ახლა ხდება, ჩვენი ფოტოთია. ამ ჩვენ მიერ ჩამოტანილი. ვისთან ჩვენ კავშირი ჰქონდა, კაც ამონდო და ჩვენი მიღება დასაწყისში. იმიტომ რომ მას ალბათ რაღაცა შიშები ჰქონდა, რომ შეიძლება ორიგინალი მოვითხოვოთ, იმიტომ რომ ამაზე ერთხელ რუსეთმა მოითხოვა 1848 წელს და დიდი პრობლემა გადაწყდა დამზადეს ამ თავის ქალის თაბაშირის ინსტრუმენტს პეტერბურგში ნახება დღეს. ეს კუნს კამერაში. მე თვითონ მაქვს. კი, ორიგინალის ასლი. მაგრამ თავად ორიგინალი დახურული იყო. მოახერხეთ ეს ორიგინალი გამოფენილია, შეუძლია ვინც გეტიკენის უნივერსიტეტში ურთიერთობა აქვს, შეუძლია ეს ორიგინალები ნახოს. მაგრამ რა მოხდა? ჩვენ იმდენი რამე გავწვალეთ და მეცნიერთან იმდენად მოიხურა და 15 წუთიანი შეხვედრა გადაიქცა სად და ახეურია და ვერჩო რა გასწავლოთ უკან დაურმებული გავით. თვითონ იმ მეცნიერს მოვიდა აზრი, რომ ორიგინალი გამოეტანა და ხელში დაგვეჭირა ჩვენ. გამოიტანა ეს ორიგინალი და წარმოიდგინე, მე ხლა ხო ამ საკითხებზე ძირითადად ნამუშევარი ვარ და მაქვს წარმოიდგინე, მაგრამ ხელში რომ ორიგინალი მიჭირავს და იმ თვითონ გერმანელმა მეცნიერმა პროფესორმა თქვა, რომ დიდი ხანია ქართველი ამას არ შეხებიო და თან ქრისტიანობა არ შეუცვლიაო ისე ჩაწერილ მასალებში და შეიხეთო რა, იგლოცეთო ამ ქართველებს წირვალოცვით რაღაცა აღუდგინოთ ამ კაცს, ხო ეს ნაწამები ქალია არის ცხოვრები და რომელზე მთელი ისტორია დგას კაცობრიობის ამ თეთრი ადამიანთან დაკავშირებით. ისეთი ლამაზია ქალბატონი თავის ქალა. ნუ მოიხიბლებით. აი ამიტომ გითხარით რომ ძალიან საოცრად მოქმედა ჩვენზე და შიში შიშტის განცდა გამჩნდა, იმიტომ ხელიდან არ გამომარდმოდა, იმიტომ შემეშენდა. სამი წუთის შემდეგ ჩემს მეგობარს გადავეცი და მე თან თავისობდი. მოკლედ თავის ქალასთან დაკავშირებით მე ფაულეტის ასოციაცია უარყოფითად შეიძლება ჩანდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში განიცდით იმას, რომ აი ქართველთა როლი ბლუმენბახმა, რომელიც აჩვენა და ლაიბნიცმა დაიწყო ქართული ენის შესწავლა 1695 წელს, საერთოდ ჩვენ ქართული იტალიური ლექსიკონი ადრეა გამოცემული 1629 წელს.
ეს გამოიცა რომში. Ეს ვიცით და ეს ციგნი გამოიღენა Leibnizმა. Leibniz ცნობილი ფილოსოფოსი, მათემატიკოსი, მედიცინაშიც ბევრი ნაწერი აქვს. Მე ფაქტობრივად ნახე მისი ხელნაწერი გამოუცემელი. 50000 კვერცე მეტი ხელნაწერი. 7 ენაზე წერილი. Ანუ დაიწყებდა და უშოთ გერმანულად, მე ლათინურად ან ინგლისურად. Ანუ არ არის ერთ ენაზე და წერს სხვადასხვა ენაზე. წერდა და Leibnizი ვინ იყო? ძირთადად. გეტიგენის უნივერსიტეტის იმის აკადემიის პირველი იდეის ჩამდები და მეორე იყო ძალიან მეგობრობდა რუსეთის იმპერატორთან პეტრე პირველთან და პეტერბურგის აკადემია მისი დაფუძნებული ცა მისი იდეებით. Ну, ჩვენ კიდევ გვაქვს დრო? კი, ცოტა მოს. Правдзло? Кеси. Моклед. Ну, Лейбницმა შეისავლა ქართული ენა და იქვე ლათინურ ციკნიეს მოგვიანებით გამოიცა 1697 წელს, მაგრამ წერს რომ მე გოდის ვიხდი რომ ქართული ენა კარგად არ ვიცი. Ამ დროს არ 80-მდე სიტყვა ჩამოწერილი ცა, ფეხი, საახლი და ადარებს ევროპულ ენებს და შემოიტანა ენათმეცნიერებაში ახალი დარგი შედარებითი ლინგვისტიკა. Და ამის შემდეგ იწყება ქართულის დაინტერესება ევროპაში, ქართული ენის ადამიანს და 1894 წელს უკვე ტერმინი შემოდის გერმანულ ენაზე სამხრეთ კავკასიური ქართველური. ეს ტერმინები გაჩნდა ევროპაში. შემდეგ ეს ტერმინები, ენათმეცნიერულ ტერმინები გადმოდის პეტერბურგში და მერე საქართველოში როცა დაარსდება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, მერე ეს ტერმინებიც არის მის ბევრ ჩვენს ქართველ არაენათმეცნიერს. გონიათ რომ ეს საქართველოში ჩაისახა. ეს არის უძველესი ტერმინი, სამეცნიერო სამუშაო ტერმინი, რომელიც აუცილებელია დღესაც იგივე უნდა გამოვიყენოთ, ქართველური მოდგმა, ქართველური ენათმეცნიერება. ქართველური ენები თუ ასე არ ვიტყვით, ჩვენ ევროპელი და ამერიკელი მეცნიერები ენათმეცნიერები ვერ გადვიგებენ, რაზე გვაქვს საუბარი. აგერ პიროვნება ვარ, მაგალითად მე ხო გია, თუ მე თქვენ სახელს გადამარკმევთ, ბევრი გაიგებს ამას? ამიტომ ჯობია რომ არ შეცვალოთ ტერმინები. შემოაქვთ იბერიული, კოლხური, მე არაფრის საწინააღმდეგო არ მაქვს. იბერიულ ცერკვას, კოლხურ ცერკვას და ყველაფერი ერთვას, მაგრამ სამუშაო ტერმინები რაც არის ენათმეცნიერებაში, ის აუცილებელია გამოვიყენოთ. ქართველური ცივილიზაცია ამ მთელი სივრცის, აი მე ხლა ყველაფერს ყვებოდი, მაგრამ ამას აქვს ძალიან ღრმა მეცნიერული კვლევა და ეს არ არის ამ ზედაპირული მონაცემები, ყველა მასალას აქვს წყარო. პირველი დოკუმენტი, თავშოთ ბერძნულად, ძველ ბერძნულად, ლათინურად, შემდეგ ევროპულ ენებზე, ადრეული წერილობითი ძეგლები, თიხის ფირფიტებზე, სტელებზე მოცემული, ანუ ძველი ხელნაწერ წიგნებში მოცემულია ყველაფერი. Мне заинтересован. Сандухоро ჩვენი დრო გამოიწურა. ძალიან ბევრი კითხვა დამრჩა ალბათ. 40 წუთი იყო ეს და? კი. მე 40 მაშინ გავაწოთ კითხვა. ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ძალიან ბევრი ხარ ვიპარაგე მეთქი და არა, მაგრამ ბევრი კითხვა მე დამებადა, პირდაპირული გისმენთ და ალბათ იგივე მდგომარეობაში არის ჩვენი მაყურებლების. Და მე გპირდებით, რომ კიდე ერთხელ ახლავის დროს მოვიწვე ბატონ გიას და ვთქვა, რომ კიდე მეტად გავირჩოს აი ეს ჩვენი ჩვენ წარმოშობასთან დაკავშირებით ინფორმაცია მოგვაწოდოს, გავირჩოს ეს თემა. მე გქონდა ძალიან საინტერესოა. Да, ну, а ведь я вам хотел მადლობა იმისათვის, რომ მოგზანდით და რაც გააკეთეთ საერთოდ თქვენი ღვაწრისათვის, რომელიც ალბათ დაუფასებელია. და სამწუხაროდ ჩვენ არ ვარ სახელმწიფოებრიო ბიბაში სახელმწიფო ორგანოებიდან. აი ეს დაინტერესება როგორც მედიცინის განვითარების ქართული ტრადიციების, ასევე აი ამ ჩვენი ფესვების დამადასტურებელი ინფორმაციის მოძიების დაფინანსების და ამის გაპიარების, ესე ვთქვა, საკუთარი თავის გაპიარების ნებას ვერ ხედავ. Ну, ალბათ ეროვნული მთავრობის მოსვლაზე ლაპარაკი უკვე утоპიური იქნება, ამის იმედი მეარემოთ. მაგრამ იქნებ მოურჩეთ აი ამ გრანტების მოლოდინს, ან იქნებ რომელიმე უცხოელმა
და ფინანსოს გრანტები და ეს კვლევები და მეცე საშუალება და პარტიას პარესი ეთქვა შემოქმედებას. Კიდევ ერთხელ ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ და მომავალ შეხვედრამდე მადლობა ყურადღებისთვის. Უყურეთ ამ გადაცემებს უახლოეს დროს ისევ ბატონი გიაბეყოლება და გვეყოლება სხვა ტიპის ენათმეცნიერების სხვადასხვა. Ეს არის ციკლი, რომელიც მე ხარ დავიწყე და მინდა რომ დავამტკიცო, რომ რაც მაგრები ვართ ქართველები, ეს არ არის უბრალოდ გამოთქმა, რომ ეს ნამდვილად რეალობაა. Და თუ შევისწავლით და ჩახედავთ რა ჩვენ ფესვებს, მართლაც ბატონი გიასქმის არ იყოს, გვეცოდინება ჩვენი მისია და გვეცოდინება როგორ უნდა მოვიქცე და როგორ უნდა გადარჩეთ აი ამ რთულ სიტუაციაში, რომელშიც დღეს ვიმყოფებით, როცა ჩვენ გადავდივართ მესამედან მეოთხე და მეხუთე განზომილებაში, როგორც გვეუბნებიან სხვადასხვა დარგის წარმომადგენლები. Კარგად ჯანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.